მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მე გახლავარ დავით ბოტკოველი და დღევანდელი სემინარის თემა, ერთგვარად ვებინარის თემა, ერთგვარად არის შეკითხვები. ერთი ორი შეკითხვა შემომივიდა, ესე ვთქვათ, მეილზე და მეკითხებოდნენ აი რომელ სავაჭრო სისტემას გავყვეთ, რა როგორ ვივაჭროთ და ასე შემდეგ. სანამ ამ კითხვაზე გავცემდე პასუხს, მანამდე მინდა გითხრათ, რომ ხვალ შაბათს 15 ივლისს საღამოს 9 საათზე ჩატარდება უფასო მასტერკლასი და ვისაც გნებავთ აი ამ მასტერკლასს დაესწროთ, შესაბამისად მომწერეთ მეილი, რომელიც მითითებულია ვიდეოს ქვეშ. შაბათს მოგივათ 9 საათს, რომ დააკლდება 10 წუთი, 10 წუთით ადრე მოგივათ მეილი, ლინკი, სადაც უნდა შემობრძანდეთ. ახლა კი თემა უშუალოდ აი როგორ ვივაჭროთ და რა სისტემას მივზდიოთ და ასე შემდეგ. თემა არის ბევრ საინტერესებს ხოლმე საერთო ჯამში, აი რომელ სისტემას მივზდიოს, როგორ ივაჭროს, რას მიაქციოს ყურადღება და ასე შემდეგ. ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან მარტივად უნდა შევხედოთ ბაზარს. ანუ ერთი მხრივ ბაზარი რთული ინსტრუმენტია, ეს გასაგებია. ვაჭრობა საკმაოდ რთული არის, ესეც გასაგებია, მაგრამ როგორც პრაქტიკა მაჩვენა და არაერთწლიანმა პრაქტიკა მაჩვენა, იგივე დაწყებული ეს დაახლოებით აი 20-იანი წლებიდან, მე-20 საუკუნის 20-იანი წლებიდან დაწყებული დღემდე, პრაქტიკამ რაც აჩვენა, ყველაზე მარტივი სისტემები და არის უფრო ეფექტური სისტემები. იმიტომ რომ მარტივ სისტემებში ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა 1-2, ესე ვთქვათ, შესვლის მომენტი და შესაბამისად აი ამ შესვლის მომენტებს ვეძებთ ბაზარზე. ეს ერთი მომენტი. მეორე მომენტი, ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე, რომ არ გავართულოთ ჩვენი ვაჭრობა ჩვენივე ფსიქოლოგიით. ანუ იქ არ ვეძებოთ შესვლა, სადაც რეალობაში შესვლა არ არის. ამიტომ მეგობრებო, როდესაც თქვათ რამე სისტემას ვირჩევთ სავაჭროთ, ხო, ჯერ პირველ რიგში უნდა გვესმოდეს თავად ბაზარი როგორ არის მოწყობილი. თავად თქვა, თუნდაც შინაგანი ფორმით განსაკუთრებულად არ გვესმოდეს, ეს გარეგნული ფორმით მაინც როგორ არის მოწყობილი. იმიტომ რომ გარეგნულ ფორმას თავისი მნიშვნელობა გააჩნია ბაზარზე, გამომდინარე იქიდან, რომ გარეგნული ფორმა, ესე ვთქვათ, არიცვლება. დაწყებული აი უძველესი, ესე ვთქვათ, საუკუნის წინანდელი, ესე ვთქვათ, გრაფიკებიდან დაწყებული, რაც მე ნანახი მაქვს თუნდაც ინტერნეტში, ხო, იქაც რომელსაც ხელით ხატავდნენ იქ გრაფიკებს, რა თქმა უნდა, მაშინ კომპიუტერი და ასე შემდეგ არ იყო, ხელით ხატავდნენ, იქაც იგივე ანალოგიური სტრუქტურა გააჩნია გრაფიკებს, როგორც დღეს გააჩნია. ანუ ადამიანის ბუნება, ესე ვთქვათ, ესე მარტივად არიცვლება. ამიტომ ეს ბუნება კიდე შენარჩუნდება ადამიანის. ამიტომ პირველ რიგში რასაც გირჩევ, თუ თქვათ შინაგანი ფორმებით ვერ თქვათ ვერ მიგიწვდებათ ხელი, რომ ისწავლოთ ან ასე შემდეგ, ხო, ჯერ გარეგნულ ფორმას მიაქციეთ ძალიან დიდი ყურადღება. იმიტომ რომ მთელი ბაზარი, ეს არის მაქსიმუმ მინიმუმების ცვალებადობა, მეტი განსაკუთრებული ბაზარს არ გააჩნია. და დანარჩენი რაც არის, ხო, თქვათ იგივე მაგალითად არსეოს პატერნების თეორია, იაპონური სანთლების თეორია და 1000 რაღაცა, ხო, ეს დანარჩენი არის დამატებები პირადად, აი მე ესე მგონია. და შესაბამისად აი ამ მარტივი გარეგნული ფორმიდან გამომდინარე შეგიძლიათ რომ შექმნათ ეფექტური, ვთქვათ, შესვლის მომენტები, ეფექტური შესვლის, ესე ვთქვათ, გამოსვლის მომენტები, ვთქვათ, სად დააყენოთ სტოპი, სად დააყენოთ თეიკი და ასე შემდეგ. და შესაბამისად შეგიძლიათ რომ ამ გარეგნული ფორმებიდან გამომდინარე თქვენ მიიღოთ ძალიან ეფექტური გადაწყვეტილება. აი მე მაგალითად დღეს მქონდა სემინარი ჩემ სტუდენტებთან და შესაბამისად იქ ზუსტად აი ეს ფორმებიდან გამომდინარე ვაჩვენე აი სიტუაცია, რაც მოხდა იგივე ფუნტი დოლარის წყვილზე. საკმაოდ მარტივი სიტუაცია, საკმაოდ ეფექტური სიტუაცია. ბაზარი მოდიოდა ქვევით კორექციაში და შემდეგ რა თქმა უნდა აი ამ მომენტში ბაზარმა შეცვალა თავისი მოძრაობა და გააგრძელა სულა აღმავალი მიმართულებით. ესე იგი გამოდის პლუს ამას, რომ ჩვენ უნდა მივაქციოთ ყურადღება პლუს ტრენდს. იმიტომ რომ ტრენდის საწინააღმდეგო მოძრაობა, ეს არის უფრო წამგებიანი მოძრაობა. აქ უკვე რა თქმა უნდა, ესე ვთქვათ, ირთვება ის მომენტი, რომ ბაზარი ზევითაა და ქვევით წამოვა, ეს ლოგიკა, ან ქვევით არის და ზევით წავა, აი ეს ლოგიკა, ხო, ეს რა თქმა უნდა არასწორი ლოგიკაა.
თავის თავად კი რა თქმა უნდა როდესღაც ბაზარი ქვევიწამოა და როდესღაც ბაზარი ზევიწამო, მაგრამ ამას შეიძლება წლებიც კი გავიდეს, ხო? აი როგორც იყო მაგალითად იგივე ფუნტი დოლარის წყვილზე 2021 წლის მაისიდან 2022 წლის სექტემბრამდე ბაზარი მოდიოდა ქვევით და 2022 წლის სექტემბრიდან დღემდე ბაზარი მიდის ზევით. ანუ ფაქტიურად აი ამდენი ხანი წელწად ნახევარი მოდიოდა ქვევით, ეხლა ერთი წელია ფაქტიურად ორი თვე დაგვაკლია, ნუ თვე ცოტანა მეტი გვაკლია ბაზარი მიდის ზევით და შესაბამისად გველოდა რომ აი ხა ზევით წავა თქვა, ან ეხლა ქვევით წამოვა და ასე შემდეგ, ამაში ძალიან დიდი ფულადი რესურსი გჭირდება, რაც ნუ მე ვფიქრობ, რომ არასწორი არის ესეთი ვაჭრობა, ხო? და ტყუილი, ესე ვთქვა, დროის კარგვა არის ესეთი ვაჭრობა. რა თქმა უნდა, ყურადღება უნდა მიექცეს ისეთ ფაქტორს, როგორიც არის ფასი. ანუ ჯერ, რა თქმა უნდა, ტრენდი, მერე შემოტრიალება, რა თქმა უნდა, მერე ფასი, ხო? იმიტომ რომ რა ფასზე აკეთებენ ბაზრის მონაწილეები აქცენტს. ანუ ესეც ჩანს ბაზარზე, აბსოლუტურად ნათლად ჩანს ესეც ბაზარზე. აი მაგალითისთვის რო ავიღოთ, თუნდაც ეს სურათი იგივე ფუნტი დოლარის წყვილი, აი ეს ხაზი, ხო? ბოლო ესე ვთქვათ, ლურჯი ხაზი, სადაც აი ბაზრის მონაწილეები აკეთებენ აბსოლუტურად აი ამ ხაზთან დიდ აქცენტებს, ხო? იმიტომ რომ მაქამდე როცა ჩამოვა ბაზარი, აი ამ წერტილამდე როცა რამდენჯერა ჩამოვიდა ბაზარი, იმდენჯერ დაიძრა. ერთადერთი ეს ჰქონდა რთული ცრუგარღვევა და აქედან ბაზარი ისევ წავიდა აღმავალი მიმართულებით. ამიტომ მეგობრებო, ბევრი ესე ვთქვათ კომპონენტი აი ხა რაც ჩამოთვალე არ არის აქ. პირველი ეს არის ესე იგი ტრენდი, მეორე ეს არის რა თქმა უნდა მაქსიმუმ მინიმუმების ცვალებადობა, რომელიც ასევე შედის რა თქმა უნდა ტრენდში. მესამე მომენტი ეს არის, რომელ ფასზე აკეთებენ აქცენტს ბაზრის მონაწილეები და ერთ-ერთი მომენტი, რაც შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, რომ საიდან ღირს შესვლა. აი ესეც რა თქმა უნდა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, ხო? რა თქმა უნდა ღირს შესვლა დაბალი ფასიდან ყიდვაზე და მაღალი ფასიდან გაყიდვაზე. ისმის შეკითხვა ძალიან მარტივი და ლოგიკური, სად არის მაღალი ფასი და სად არის დაბალი ფასი ამ შემთხვევაში, ხო? მიმდინარე სიტუაციაში ბაზარი ყოველთვის აკეთებს დაბალ და მაღალ ფას და თუ დაუკვირდებით ესეთი დაბალი და მაღალი ფასი კეთდება მაშინ, როდესაც ბაზარი უბრალოდ ჩერდება ხოლმე და გაჩერებები ხდება თავისთავად კორექციებში, ხო? ანუ კორექციებს უნდა მიექცეს უდიდესი მნიშვნელობა. იგივე მაგალითად რო ავიღოთ ევროდოლარის წყვილიც. შეხედეთ, აი კორექცია. ა ბატონო, კორექცია ჩვეულებრივი ტრენდი დღის აღმავალი, ა ბატონო. 4 საათიანი გრაფიკი, ბაზარი მოდის ქვევით, მინიმუმიც კი გაარღვია, კიდე ერთხელ გაარღვია მინიმუმი, კიდე ერთხელ გაარღვია ეს ბოლო მინიმუმი, მაგრამ რა არ ჩანს? განვითარება ბაზრის ქვევით. ესე იგი გამოდის, რომ ბაზარი აი ამ მინიმუმს, ესე ვთქვათ, აქცევს უდიდეს ყურადღებას. შესაბამისად, თუ მაგალითად ადამიანს გაუჭირდება აქედან შესვლა, იგივე აი ამ მინიმუმიდან გაუჭირდება შესვლა, შეუძლია დააკვირდეს ნებისმიერი მაქსიმუმის გარღვევას და შესაბამისად მერე მიიღოს გადაწყვეტილება, ხო? მოდი გადავიდეთ 1 საათიან გრაფიკზე, შევხედოთ რა სიტუაცია. ა ბატონო, აი ეს მაქსიმუმები, ბაზარმა გადალახა ეს მაქსიმუმი საკმაოდ ძლიერი სულით, აქაც მერე დაიჭირეს ფასი, აქედანაც შეიძლებოდა შესვლა და ხედავთ ბაზარი წავიდა აღმავალი მიმართულებით. ანუ რეალობაში ესეთი სქემები გნებავთ გარღვევაზე შესვლა, ხო? ცოტა რთულია დღეისათვის გარღვევაზე შესვლა, რადგანაც ბაზარი ესეთი ვოლატილური არ არის. ახლა ესე ვთქვათ, რამდენიმე ერთი კვირაზე ცოტა მეტი არის ვოლატილური გახდა. მანამდე აბსოლუტურად მკვდარი იყო თუნდაც ფორექსის ბაზარი, ხო? ჩვენი ბაზარი მკვდარი იყო აბსოლუტურად და უფრო ფლეტში მოძრაობდა ბაზარი ვიდრე ტრენდებში. ახლა გახდა უფრო ვოლატილური. შესაბამისად, შეიძლებოდა შესვლა მიმდინარე სიტუაციაში, მაგალითად აი ამ მინიმუმებზე ერთი მხრივ და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, როდესაც ბაზარი გადალახავდა ამ მაქსიმუმს, დაიხურებოდა მინიმუმის ზევით, ხო? რაღაც აი თუ დავაკვირდებით ამ მომენტს, აი ამ სანთელზე უკვე შეიძლებოდა შესვლა ბაზარზე. ერთი მომენტი სწორია, მეორე მომენტი სწორია, გააჩნია თქვენ რა გინებავთ, ხო? და როგორ ვაჭრობთ და ასე შემდეგ. ამიტომ თქვენთვის აი ფსიქოლოგიურად რომელი არის უფრო ესე ვთქვათ მისაღები ამ შემთხვევაში, ხო? და ამიტომ აი სულ აი ეს
3-4 კომპონენტი, კომპონენტმა, 3-4 კომპონენტმა უკაცრავად შეიძლება განაპირობოს თქვენი მომგებიანი სავაჭრო სისტემის ჩამოყალიბება. არ გჭირდებათ კიდე ერთხელ ვიძახი განსაკუთრებული რაღაც ტერმინოლოგიების შეტანა თქვენს ვაჭრობაში. Არ არის ეს საჭირო. Მარტივი, უმარტივესი ფორმებით თქვენ შეგიძლიათ საკმაოდ მაღალი მოგების დაფიქსირება. Ეს ჩემი გამოგონილი არ არის, ეს ისტორიამაც დაამტკიცა და ძალიან ბევრი ტრეიდერი, აი მილიონერი ტრეიდერი მყავს ნანახი, მაქვს ესე ვთქვათ ნანახი, რომელის სისტემებსაც ვიცნობ და ნუ რო შეხედოთ იმის სისტემებს, მინიმუმ გაგეცინებათ აი ესე უმარტივესად როგორ შეძლეს აი ამ მილიონების მოგება. შეგიძლიათ გადახედოთ ინტერნეტს, ნახოთ მილიონერი ტრეიდერები, მათი სავაჭრო სისტემები, თუ შეიძლება მაღაზია ახლა ნუ მომწერთ, იმიტომ რომ ყრია ინტერნეტში, აი ეს YouTube-ზე ყრია ამის შესახებ ინფორმაციები და ნახავთ თქვენ როგორ ხდებოდა ესე ვთქვათ მუშაობა ბაზარზე. მიუხედავად იმისა, რომ უამრავი სისტემა გაჩნდა მთლიანობაში ბაზარზე, ძირითადი პრინციპები ბაზარზე არ მოშლილა. ბაზარი კვლავ ისე მოძრაობს, როგორც უნდა იმოძრაოს. ამიტომ თქვენც თავისთავად მიაქციეთ ამ პრინციპებს ყურადღება და შესაბამისად ისე ივაჭრეთ. ამ პრინციპების გარეშე ვაჭრობა ეს არის როგორც ბრმად ვაჭრობა. Სულ ეს იყო მეგობრებო, რაც მინდოდა მეთქვა. მოკლედ ხვალთ 15 ივლისს დაიწყება, 9 საათზე დაიწყება, ესე ვთქვათ, საღამოს 9 საათზე დაიწყება უფასო მასტერკლასი, იქნება შაბათ კვირას. ანუ ორდღიანი ეს უფასო მასტერკლასი და შესაბამისად ვისაც გნებავთ რომ დაესწროთ ამ უფასო მასტერკლასს, მომწერეთ მეილზე და რა თქმა უნდა შაბათზე მიიღებთ ესე ვთქვათ ლინკს, რითაც შემობრძანდებით უშუალოდ აი ამ უფასო მასტერკლასზე 10 წუთით ადრე. ყველას წარმატებას გისურვებთ მეგობრებო და გმადლობთ ყურადღებისთვის.